მოგესალმებით, მეც აქტიურად ჩავერთე როგორც პაციენტი, როგორც დერმატოლოგი მსოფლიო რეკორდის დამყარებაში ხალების კომპიუტერულ დიაგნოსტირებაში, რათა მინიმუმამდე დავიდეს მელანომის რისკი. სასურველი არის ყველა ხალის წინასწარი დიაგნოსტირება, კომპიუტერული დიაგნოსტირება ფოტოფაინდერის მეშვეობით, რათა თავიდანვე მოხდეს იმ რისკების განსაზღვრა, რაც ახასიათებს არასასურველ ხალს. მომდევნო 24 საათი ნამდვილად მნიშვნელოვანია, ნამდვილად დატვირთულია როგორც ემოციურად, ასევე პაციენტების რაოდენობის მხრივ. პირველად საქართველოში ვაპირებთ გინესის რეკორდების მოხსნას, რომელიც ემსახურება მოკლედ ხალების, ნეუსების გარკვეული რისკების განსაზღვრას და ზოგადად მონიტორინგს. ამ წუთისთვის მიღებული გვყავს დაახლოებით 100-ზე მეტი პაციენტი. საჭიროებს ძალიან დიდ ყურადღებას, ძალიან დიდ კონცენტრაციას, რათა მოვახდინოთ პაციენტების ინფორმირება და ზოგადად ცნობიერების ამაღლება ხალებთან მიმართებაში. დღევანდელი ჩვენი სოციალური კამპანია.